ნელსონ მანდელას შვილთაშვილი ნანუკას შოუში. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ ადამიანი, რომლის ბაბუამაც ერთი კონკრეტული ოჯახის ან ერთი ქვეყნის ისტორია კი არა, სოფლიოს წესრიგი შეცვალა. I believe. როდესაც შეხვდით უკვე ქვეყნის პრეზიდენტ ბაბუას. ძალა მოვიკრიბე და ვუთხარი ბაბუას ჩემი სურვილის შესახებ. ჩავა, რომელიც მისგან მიგიღიათ. ის იშვიათად მიყვებოდა ისტორიებს ციხეზე. ორი წელი ცხოვრობდით ნელსონ მანდელასთან ერთად. ბაბუა კითხვით რომ იღლებოდა, მთხოვდა მისთვის სამეკითხა. ნანუკას შოუ, რუსთავიორზე. მაგარია ყავდეს ბაბუა, რომელიც ფილმის მნიშვნელოვან პერსონაჟს წარმოადგენს.